Nacionalur Mojraobas Ugulova Bokeria Bakradzis Phrta gamoeqo shesabamisi ganzkhadeba partiis tsentralur ofishshi dges gaketda. Rogorc David Bakradzem ganatskhada Nacionalur Mojraobashi 2016 tsilis saparlamento archevnebis shemdeg gansakutrebit gamtsavda situatsia. Misitkmit partiis shignit cheimchneoda fundamenturi sheutavsebloba da utankhmoeba. Gigi Ugulavam ki partiashi ganvitarebul movlenebze pasukhismgebloba Mikhail Saakashvilis daagisra. Tbilisis qopilma merma Lela Keburia gaixsena da Mikhail Saakashvili masten დაკავშირებით გაკეთებული განცხადებების გამო გააკრიტიკა. მიხეილ სააკაშვილი დღეს არის მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი თავის პრობლემა. მიხეილ სააკაშვილი თითოეული ჩვენთაგანისთვის არის დღეს ადამიანური ტკივილი, მაგრამ მიხეილ სააკაშვილი მას შემდეგ რაც ლიდერი და ქვეყნის პრეზიდენტი ლელა ქებურიას, რომელიც 2013 წლის შემდეგ მოვიდა ამ პარტიაში, ეს ის პერიოდია, როდესაც ივანიშვილის ტიტუშკები კვერცხებს და კარტოფილებს და რაღაც უბედურებებს ისროდნენ. ეს ის ადამიანია, რომელიც კორცხელში მუტრუკებს გადაეფარა, დაუწყებს პრავების კაჩავს. ეს ადამიანი უკვე აღარ არის ლიდერობის ღირსი. ეს ადამიანი აღარ ასხივებს ლიდერობას. მე ამას ვამბობ გულის ტკივილით, იმიტომ რომ ეს არ არის მიშა სააკაშვილი, რომელიც ხალხს აერთიანებდა 2002 წელს, რომელიც ხალხს აძლევდა იმეც 2002 წელს. ჩვენ პოლიტიკოსები ყველანი ვართ მანქანები, რომლებიც ვგემსახურებით თქვენ. როდესაც მანქანა დაკარგავს თავის ფუნქციას, მაგრამ ის მანქანა კიდევ გიყვარს, შეიძლება ის დააყენო და მოულარო როგორც ანტიკვარს და შემდეგ ოჯახის წევრები შაბათკვირა გაასეირნო. მაგრამ თუ ეს ანტიკვარად არ იქცა და თუ ეს მანქანა ისევ გაწუხებს, მაშინ მეორე გადაწყვეტილება შეიძლება მიიღო. ეს მანქანა შეიძლება მოისროლო ჯარჩი ამ წლების განმავლობაში. ამიტომ რა თქმა უნდა არასწორია ნებისმიერი შეფასება, რომ ხდება გუნდის გასვლა. სინამდვილეში დღეს ხდება ნაციონალური მოძრაობის გაყოფა. ეს არის ძალიან ემოციურად მძიმე განცხადება. ჩემთვის პირადად ეს არის ემოციურად უმძიმესი განცხადება, იმიტომ რომ მე ვიყავი ამ გუნდში. მე ვიყავი ამ გუნდში მათ შორის მაშინაც, როდესაც ამ გუნდს ყველაზე მეტად უჭირდა და გუნდის ყოფნა არ ყოფნა დამოკიდებული იყო სწორედ ჩვენი ამ ადამიანების სიმტკიცეზე და ერთად დგომაზე. მაგრამ ნებისმიერი რთული ემოცია და ტკივილი ყოველთვის არის მომავლის შობის და მომავლის შექმნის თანდევი პროცესი. მე მინდა წარმატება უსურვო იმ ადამიანებს, ჩვენს მხარდამჭერებს, იმ ადამიანებს, ვინც არიან ნაციონალური მოძრაობის წევრები, რაიონული ორგანიზაციების თავმჯდომარეები, იმ ხალხს, ვინც ამ წლების მანძილზე გვერდით გვედგა. მე მინდა თითოეულ მათგანს წარმატება უსურვო და უთხრა, რომ ჩვენ რა თქმა უნდა დარჩებით მოკავშირეები ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში. მაგრამ დღეიდან ეს პოლიტიკური ძალა და ეს პოლიტიკური გუნდი იწყებს ბრძოლის ახალ ეტაპს, რომლის ამოცანაც იქნება საქართველოში ვითარების შეცვლა უკეთესობისკენ, ქართული ოცნების და ივანიშვილის რეჟიმის მშვიდობიანი გზით დასრულება და ქვეყანაში განვითარების და პროგრესის დაბრუნება.